სალამი ძვირფასო მაყურებლებო, მოგესალმებით ყველას. ეს არის არ კი როგორ და ეხლა მაქვს ისეთი ამბავი, მოგეწონებათ თუ არა, დაწერეთ კომენტარებში. ესე იგი 10 იანვარზე თამაშების ვიდეოები აღარ დაიდება. იმის გამო რომ ესე იგი ბევრმა ადამიანმა, ბევრმა ჩვენმა სუბსკრაიბერმა დაწერა კომენტარებში, რომ ესე იგი ნამდვილად, ნუ რაც დაწერა მე დავეთანხმე თავისთავად, რომ ესე იგი თამაში ჯობიაო, რომ თამაშები გადაიღო ცალკე და ცალკე არხზე განათავსო. ნამდვილად გავაკეთეთ ცალკე არხი თამაშებისთვის და ამ არხზე ჩვეულებრივად გაგრძელდება ვიდეოების დამატება და იქნება ვიდეოები, ნუ რაც შეეხება როგორ ამ თემას, ნუ როგორ ვიშოვეთ ფული, როგორ გადავაყენოთ Windows-ი, როგორ გადმოვიწეროთ და ასე შემდეგ. ნუ რაც იყო მანამდე ის ვიდეოები ჩვეულებრივად კიდევ დაემატება ახალ-ახალი ვიდეოები, თუ რამე კაი საიტები იქნება, თუ რამე ახალს მოვიფიქრებ, დავდობ და ვიდეოებიც თავისთავად დაიდება აქაც. და თამაშებისთვის გავაკეთე ესე იგი ასე ვთქვათ ცალკე არხი, განახებთ ეხლა აუცილებლად ამ არხის ლინკი იქნება ქვემოთ აღწერაში, ვიდეოს აღწერაში და კომენტარებში. დავდებთ და ვისაც გაინტერესებთ ესე იგი თამაშები და ვინც ამ არხზე უყურებდა თამაშებს. აი ეს არის ჩემი ახალი არხი Gaming Stream, ასე ვთქვათ, ნუ Gaming Stream-ი. იმიტომ დავარქვი ესე რომ, ნუ რა ვიცი, ასე მოვიფიქრე, იმიტომ რომ უფრო უმეტესად ამ არხზე იქნება სტრიმები ონლაინში, ასე ვთქვათ. ნუ ამ არხზე ეხლა ის ძველი ვიდეოები აღარ დაიდება, აღარ გადმოვა აქით, ასე რომ ვთქვათ, და აქ დაიდება უკვე ხელახლა დავიწყებ ყველა თამაშს, გავარ ხელახლა თამაშებს და დაიწყება სულ, ნუ დაიწყება ესე იგი ახალი თამაშების დადება აქ, იმ არხზე უკვე თამაშები აღარ დაიდება. ამიტომ თუ თამაშები გაინტერესებთ, ვინცაც გაქვთ გამოწერილი ჩემი არხი და ვინც ნახავთ ამ ვიდეოს, გადმოდით აუცილებლად ამ არხზე, გამოიწერეთ ეს არხი. ამათი დაიწყება ესე იგი სტრიმები იქნება ამ არხზე. ნუ ეს არის ერთი მინუსი, რომ ყველა თამაშის გასვლა მოვიწევთ ხელახლა. თვიში გასული ბოლომდე თითქმის არც ერთი თამაში ვიყარ მგონი. და ხელახლა დავიწყებთ აქ თამაშების გასვლას. და ასევე თქვენც რასაც დაწერთ კომენტარებში, თავისთავად ითამაშებთ იმ თამაშებს, რაც მოგეჩემიათ. და თუ მოგვწონთ საერთოდ ჩვენი არხი დაალაიქეთ, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, ეს იდეა დაწერეთ კომენტარებში, დაალაიქეთ ვიდეო. ასევე კიდევ შევქმენი, ესე იგი ამ არხისთვის, თამაშების არხისთვის შევქმენი Facebook გვერდი, აი აგერ არის, როგორც უყურებთ, აქ ამას დაკლიკავთ და გადახვალთ Facebook გვერდზე. აქ რაც თამაშები დაიდება, გამოქვეყნებ აქაც თავისთავად Facebook გვერდზე, შეგიძლიათ მოიწონოთ ეს Facebook გვერდიც, ნუ გეჯობებთ აქ არაფერი არ გვიქვს, იმიტომ რომ ვიდეოები არ მაქვს დამატებული. ეს იყო ტანკი X-ის არხი და გადაწყვიტე რომ არ გვიქვს ტანკი, რატო ტანკი X-ის არხის გახსნა და აჯობებს რომ ყველა თამაშები იყოს, უბრალოდ ერთი არხი გავხსენი თამაშებისთვის, რამდენ არხები რამდენი წელია გამოდიოდა ძალიან ბევრი. და აჯობებს რომ აქ იქნება ესე თამაშების არხი, ვისაც უყვარს თამაშები, უყურებს თამაშებს და გამოიწერს ის ადამიანი ამ არხს. და ვისაც აინტერესებს უკვე ვიდეო გაკვეთილები და ასე შემდეგ, როგორ ვიშოვოთ ფული და ასე შემდეგ, რა რაც მქონდა, ის ვიდეოები დაიდება ჩვეულებრივად აქ და იქნება თავისთავად ეს ვიდეოები. ნუ ამ არხზე ეს ძველი ვიდეოები თამაშების წაშლა უკვე აღარ ღირს, იმიტომ რომ მაინც ნაწვავებია გადანაღებია, დარჩება თავისთავად და იქნება ეს ვიდეოები თამაშების, უბრალოდ აღარ დაიმატება აქ უკვე თამაშების ვიდეოები, ასე რომ თამაშები თუ უყურებთ ამ ჩემ არხზე, გამოიწერეთ აუცილებლად ეს არხი, გადმოდით ვიდეოს აღწერაში იქნება ლინკი, გადმოდით და გამოიწერეთ ეს არხი, იმიტომ რომ მათი თამაშები როცა გადავიღებ, სულ დაიდება ამ არხზე. და ეს იყო რა, როგორ მოგეწონათ ესე იგი ჩემი იდეა, როგორ მოგწონთ გაფორმება არხის, დაწერეთ კომენტარებში. რაღაც კიდევ არის გასაკეთებელი არხზე ოპტიმიზაცია, შემდეგ გავაკეთებ აუცილებლად, არ არის მაქვს ჩემთვის უპირატეს. და დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრით მაინტერესებს ამის შესახებ, რას ფიქრობთ, როგორ არის, დაჯობებს თუ არა. ეხლა კი ამით დაგემშვიდობებით, მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, იყავით ჩვენთან ერთად, გამოიწერეთ ჩვენი არხი და აბა დროებით ძვირფასო მაყურებლებო, ყველას დიდი მადლობა, ვინც გვიყურებთ, ვინც არის ჩვენთან ერთად და აბა მაგრად.